ერთი ქუთაისელი გიორგი სულაძე სულავადნი ცოტა ხნის წინ გახდა საქართველოს ჩემპიონი, საქართველოს ჩემპიონი ყავს ასევე 70 კილოში ლევან ქელეხსაშვილი ხაშური და 57 მეჩი ბექა ბუჯიაშვილი გორელი აქ კი იწყება ფინალი უკვე 86 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში გაგნიძე წითელი ფორმით მაისურაძე ლუჯით. Daha iyi finali daha iyi. Nasıl bir çok temizli ya. Az ve rüt manevra bir şey, Zeli satkmeli ya, bir şey ile başa otuvalı, tam zolus kavramıca da ve bu arayla bana kutunu, maliye male, yekstu uçuk, ala peri sedac güetso dineba. Finali, ola bir zina piyoba arsebub, semeşuysa finali zaliyen daza buluyi kos, yerde obi tupu pasi uvap, sadece buna çatvalis. Kutayseli, Bagrat Gagnidze, me obedac QSM'i içiniz, maşin mas çayır feba, sadece abimo uzda ati tam. Ավиდა ამასობაში თითქმის წუთ ნახევარი ვითარ ქმედება შედეგიანი ჯერ არც ერთი უჯიდავის არ ქონია. ძალიან ისეთი დიდი ჯილდო ჯერ სასწორზე საქართველოს ჩემპიონებთან ერთად აი პოტენციურად ამ წონის ლიდერობა და გამოსვლა მომავალ ევროპის ჩემპიონატზე ამაზე ნაადრევია ჯერ საუბარი, მაგრამ სავარაუდოდ სამ საქართველოს ჩემპიონს მიეცემა მინიმუმ ევროპის ჩემპიონატზე ჭიდაობის საშუალება. Çavuk ise 30 წამი საჯარიმო Bagrat Gagnidzes და მას აქვს დარჩენილი 10 წამი იმისთვის რომ ილეთში ესურვოს თუ არა და დაწინაურდება Tarzan Maisurvadze Stefan Zmindeli მოჭიდავ. Ბატონო 1-0 წინ არის Tarzan Maisurvadze და 50 წამი ჩება პირველი პერიოდის ბოლომდე.
Ama et arzan mayısurada sakinler düş kavu bir geldi. Sütüne kevar ya. Sözüm ne biz boyunda mancere. Sözde hatta yani sadece bir mu dro ara çağırdı orayı kullandı. Ay bize kullandı. Şimdi de gadayı kanım. Evet okey. Çok cenşi. Ne bir şey yaptı. Kutit ne oluyor da Bagdat. Gagnizi sütüme şey mi oldu? Challenge. Onda gani kilon. Ne olur çen sayız bol epizodu. Kutit ne oluyor? Yine bir Jeff Stefan Zmindelit. Arzan mayısurada da Jolis Dasmoli bende yarış. Kutit de uzda ekşi tamı. Gerçenildi. Çeker senetim ama sonra şey oluyor bence olsun biziyor çünkü bu kaos esen yarayan zavu biraz da xaraga oluyor da David Kovacevic'i kurtarır. Kamu iyi kurtar da Arzan Mayıs'ı vardı süper adı sonra piyol periyot çıkmasın. Ama tabii ki adı sonra arkanı uvar sadece magar ninja çatıvalı süper basıyor ve tam işte pus meyi roman evtik bulada ne o veşi şey oldu ya uvar Mayıs'ı vardı zemda ama işte ben başka o veşin tuvaşı ayam ona kurtuştuz meti zala konuya şey muhçeli. Ველოდებით მსაჯების ვერდიქს, რომელიც გამოცხადდება გადაწყვეტილება მიღებულია უკვე. Ანუ ჩელენჯის გაუქმებისთვის ერთი ქულა დაემატა აისურაძეს და ის კდება 4 ქულა დაუმატეს კიდევ ალბერჩენს კრიტიკულ სიტუაციაში ჩავო ხენებია მაისურაძეს გაგნიძე და ეს ქუთაისელების ჩელენჯი ასე დასრულდა 5 ქულა დაემატა მათ მეტოქეს. ანუ ტავზან მაისურაძე წინარი ახლა 8-0 და თუ 2 ქულა წაიღო ადამ და შეწყდება ეს ფინალი, კი ბატონო ესეც მოხდება. საერთოდ წმინდა თუ გაიმარჯებს ალბათ. მოიგო აშკარა უპირატესობით ადამდე საქართველოს ჩემპიონი 96 კილოგრამამდე წონის კატეგორიაში გახდა სტეფან წმინდელი, ტარზან მაისურაძე ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. უდაისენმა მაგრად გაგნიძემ და ბრინჯაოს მედლების მფლობელები არიან ზაო ბერაძე ხარაგაული და დავით კოულაშვილი.